Ერაყის პრემიერ-მინისტრმა ჰეიდარ ალ-აბადიმ ქვეყანაში ისლამურ სახელმწიფოსთან ბრძოლის დასრულების შესახებ გამოაცხადა. ერაყის სამთავრობო ძალებმა სრული კონტროლი დაამყარეს სირიასთან საზღვარზე, საიდანაც ისლამისტების უკანასკნელი დაჯგუფებები განდევნეს. ანბარის, სალახედ-დინის და ნაინავას პროვინციებში ისლამისტების განდევნის ოპერაცია ნოემბრის ბოლოდან მიმდინარეობდა. Ეს გამარჯვება მნიშვნელოვანია არა მხოლოდ ერაყელებისთვის, იმის მიუხედავად, რომ ამ ბრძოლაში ჩვენ უზარმაზარი მსხვერპლი გავიღეთ, არამედ ეს გამარჯვება მნიშვნელოვანია ყველა არაბისთვის, მუსულმანისთვის და მათთან ერთად მთელი მსოფლიოსთვის. ისლამური სახელმწიფოს მებრძოლებმა ერაყში მასშტაბური ექსპანსია 2014 წლის ზაფხულში დაიწყეს. 2015 წელს კონტრტერორისტული კოალიციის მხარდაჭერით, რომელსაც შეერთებული შტატები ხელმძღვანელობდა, ერაყის არმიამ ტერიტორიების დაბრუნების ოპერაცია დაიწყო. 2017 წლის ივლისში სამთავრობო ჯარებმა გაათავისუფლეს ქალაქი მოსული. ნოემბრის მიწურულს კი ექსტრემისტები ბოლო მსხვილი დასახლებული პუნქტიდან, ქალაქ რავადანას განდევნეს. Სპეციალური განცხადება გაავრცელა შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმაც. მასში ნათქვამია, რომ ერაყის ისლამური სახელმწიფოს მებრძოლებისგან გათავისუფლება ტერორისტთან ბრძოლის დასასრულს არ ნიშნავს. სახელმწიფო დეპარტამენტში დაადასტურეს, რომ ამერიკელი სამხედროები და საერთაშორისო კონტრტერორისტული კოალიცია კვლავ დაეხმარება ერაყის შეიარაღებულ ძალებს და უშიშროების სამსახურებს. წინაკვირაში სააგენტო როიტერმა ანტიტერორისტული ოპერაციების შტაბის ანგარიშზე დაყრდნობით გაავრცელა ცნობა, რომ საბრძოლო ოპერაციების დაწყებიდან ერაყსა და სირიაში კოალიციის ავიადარხმებს არანაკლებ 801 მშვიდობიანი მცხოვრების სიცოცხლე შეეწირა. დოკუმენტის თანახმად, სამხედრო ოპერაციის მსვლელობის წლებში კოალიციამ ისლამისტთა პოზიციებზე 28,000 ავიადარხმა განახორციელა. სხვადასხვა დაუზუსტებელი მონაცემებით მშვიდობიან მოსახლეობაში კოალიციის იერიშების მსხვერპლი 6,000 ადამიანია.